მოგესალმე ბელგრადიდან. სერბეთის დედაქალაქიდან მოგესალმება ჟურნალისტი თენგიზ ბაჩორია და საქართველოს ნაკრების წამოწევი ევროპაში ერთ-ერთი ტიტულოვანი კლუბის რენა ზვეზდას ერთ-ერთი წამყვანი წამოწევი 22 წლის ანდრო ბიტაძე და მისი თანაგუნდები ლუკა. მოგესალმებით. Добрый день, Лука. Амцутас дамтарда Цвена Звездас Барджиши. Там инда тхоло Андрус. Могут говорить, мистер Сержаде Бахал, Кобер Цвена Звезда. Амудели Медвицин, Гауэ Патфиналши, Кэбет Чемпионат Саша Гребнуа, Кэмпо, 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 28 მაისს არის პირველი მატჩი, ხო? 28 მაისს არის პირველი მატჩი, ფინალური სერია იქნება. ორ მოგებამდე. პირველი თამაში იქნება სტუმრაც, მეორე სახში. თუ მესამე დაჭირდა, იქნება ესეც. ჩიტმა მომიტანა ინფორმაცია, რომ თქვენ გაგმოწევები სხვა ქვეყნებიდან. რჩებით ახლა ამ კლუბში თუ მომავალი სეზონიდან თამაშებს სხვა ქვეყანაში. გუნდიდან არის ინტერესი ჩემი აქ დარჩენის, თუმცა მე მახსოვს თქვენი თამაში საქართველოს ჩამოთა სხვადასხვა საფეხბურთო ნაკრებში, კარგად მახსოვს თქვენი თამაში წარმატებული თამაში ეროვნულ ნაკრებში. თქვენი მიზანი როგორ წარმოთქმის ეროვნულ ნაკრებში თქვენი სურვილი ოცნება რა არის? ეროვნულ ნაკრებსაც შეეხება, აბოთ თავადაც რა არის, ოლიმპიადაზე გასვლა ეს ყველა ქართველი წარმატების ოცნება არის და მიზანი სრული იქნება, თუმცა მაინც შეიძლება ალბათ 2024 წლის მე დღეს დავინახე, რომ თქვენ მისახურებთ კლუბ ცერნა ზვეზდას თანაგუნდელების გუნდ პატივისცემას. ახლა ერთ-ერთი თქვენი მეგობარი ლუკა მინდა ვთხოვო მას, თუ შეიძლება უთარგმნოთ, როგორ არის ანდრო, როგორც ადამიანი, როგორც კალბურთელი, როგორ მიიღეს გუნდში და რა ურთიერთობა გაქვს გუნდში? First of all, we met Andro. Everybody liked him. He's a very nice guy, very nice player. He's a friend to us, and we hope that he'll stay here longer than one season. He's a very nice guy. He teaches us a lot of stuff from Georgia, about Georgian culture, about cuisine, a lot of things, and we like it. Everybody of us will want to go to Georgia to see Tbilisi and to different cities. So he represents you very well here. I think he likes to stay in Belgrade, maybe for one season more, I don't know. He has a good friend here. We will see. It depends, of course, if we will get the title or no. But for us, he's a great, valuable player and a nice friend. Very nice guy. Hvala. Do vidjenja.